დილამ შვიდობის. თა დილაღა რა 11 საათია, მაგრამ დილა არა ჩემთვის. ნახეთ რა განახოთ. მომწონს ძალიან თან. ეხა გავწმინდე, თლათ არ გამიწმინდია ის. წყალი ხო ჭირდება რომ გაპრიალდეს კარგად რაღაც რაღაცა ბიტონს ხო ჭირდება წყალი. ხო და აი გეტაპი გავაკეთე და კიდე მოусმე ხა კარგად რომ შეშრება კიდე გავაპრიალებ. ქვებს გავასუფთავებ. და ბოლო სავარაუდოდ რა ვიცი საღამოს წესი თუ ესეც იმზე იქნება გაშრება და წაუსმევ ლაკს. ლაკი მქონია. ვიძინავ რომ წინაზე მოიტანა თურმე ეგ ლაკი აწერია პარკეტის ლაკიო, მარა წავა რა. კი კაცო. ეხლა მე მინდა რა. მოიცა გეტყვით ახლა ვერაც მინდა. აი ეს წებო მინდა. კი. ეს მინდა. სავარაუდოდ აი ეს ჯოხიც დამჭირდება. რათა გადავაკრა გავჭიმო ნახატი. ახალი სხვანაირად აკეთებენ ამ ყველაფერს, მაგრამ მე ხოთ მარტო გავაკეთე. წერან ჩემი გვიმრა გადავახალისე, მოაცალე რაღაცა დაზიანებული ფოთლები, ჩავდე წყალში, კარგად ვაჭყუყალავე. ამას თურმე ძალიან ბევრი წყალის დომებია და ოდნავ წყალი რო აკლდება, წვერები იწებს მოხმობას თუ რაღაცას თუ რაღაცას. და ისა ჩემი კარისმაზებელი მიდეკავს. ანაიო, წყალი არც ვერ აბა კარჩენ არა გავყავა, მაინც არაფერ ვაკეთე. არაფერს არ ვაკეთებ თო. ხვალე არის პარასკევი. ხო პარასკევი. არა, მოიცა, ადამიანი არა ხა, აი მე ხო იცით კალენდრის ბგელი ვარ. დღეს 4 შაბათი, ხვალე 5 შაბათია. ზეგარი პარასკევი. ხო და გავაკეთო ისა რა, რადგან პარასკევს ალბათ ნინო წაუხედ. ხო, ეხლა რა შეიძლება ფიცრებზე რო ვიარე გუში და რაღაცა ზუსტად ეგზომის ვიპოვე ნახეთ. ხო და ეხა უნდა მოვჭრა და აკეთიდან გავუკეთო, შეიძლება ანუ ზემოთ ქვემოთ არ მინდა რომ გავუკეთო რა, რომ ანტალია ჩაიწევს ქვემოთ. აკეთიდან გავაკეთე. თან ისე რომ ზომაზე მოვჭრა. მთლიანად შევაბრძანებ ამას. ამ იმაში. ხო და ანუშკის უთხარი ყავა დადგი მოვალმენქი. და სანამ ყავას დადგავს ანა. შევავიღე, იმედი ახლა ფეხს არ გვიჭრი. წინაზე ნინო კარგად მოხმარებოდა და სად არის ახლა? ისა, იმიდან მომივიდა კოდი. ტემუს აპლიკაციიდან, რომ ეგ კოდი არის, ანუ შეკვეთა რომ მოგივა, ეგ კოდი უნდა ანახო, უკარნახო, რომ შეკვეთა დაგიდან მოგცე რა. ხოდა, ო, ნიცი რომელი შეკვეთის კოდია. სუსუ ბოლოს რო გავაკეთე. სუ ბოლოს, აი YouTube-ის ხელფასი რო ჩაიცხა 25-ში. ორ გადამზით კომპანიას დააქვს ეგ. ერთი არის 129-იო თუ რაღაცა ეგი აწერია ექსპრესი და მეორე არის სხვა. ხოდა, ის წინა სამი შეკვეთა მოაქ 120 რაღაცას. და რო ჩავიკითხე კომენტარები, ძალიან წელა მკვდარა კომპანია ყოფილა, მაგრამ ადგილამდე კი მოიტანს ოდესმე. ეს მეორე ძალიან სტრაფია, უდა მაგარ მომიტანა ეხლა უეჭველი. ანუ ეგ აწერია, ეგ კომპანია აწერია მეოთხე შეკვეთას. შეკაი ადამიანო, ჯერ ერთი მოხიტანა 4 რა უდი. ხოდა. თამოს გაუგზავნე ეხლა ლიროში. ეგ კოდი რომ მეთქი თუ რაღაცაა და დამირეკეს რა, დაგირეკავ და ეგ კოდი თუნდაც ჩახვიდე მეთქი, ან თუ ბაიბინამ სახლის კარამდე მოიტანეს ხო და თუ არ კორპუსთან რა ჩააკითხო მეთქი ეს კოდი უნდა წაიღო უეჭველი თქო რა. ხო და ნახოთ, აბა ეს მოვიდა წხელ 7 საათისთვის და ესე იგი დიდი შანსია რომ დღეს შეკვეთა მიიტანონ იქ. და სულ ყველა შეკვეთა რომ დაგროვდება მის ამას შეუცვლი.
ხო ვიყავი თბილისში და მარკეტში ხო ვიყავი. ისიც ხო მოგიყევით იმის ამბავი. რა ქვია? ბარათისა. წინაზე ბარათი შეუკვეთე, მოვიდა დახლებთ ორ კვირაში. რა უჭირა, მაინც ხული კი ეგ კაცები აქა ერთმანეთ დაუპირისპირდნენ, გზა კატები და ეს ხული კი დადის, აქა ვარ ფისო. ხო და როგორც კი მოვედი სახში და მომივიდა მესიჯი, თქვენი ბარათი მზათა და მარკეტში ესტუმრეთ. ყველა кай იყო, ვაქარი იქ და ზუსტად იქ ვიყავი. ის რო გამოვიდა. ვარდოს ფული, მაგრამ რა შემიტანია? გაგეკცა ბატო, ინდესი ზავს ახაზე შემახტები. კატა ხულიკს რო ჭამს, იმ პერიოდში არიზრდება კატა. ხულიკს არანაირი ის არა აქვს, რა ქვია, ვიტამინი არა აქვს, უბრალოდ შიმშილს აკმაყოფილებს. გაიგე? ხო და ხულიკი ჭამა დავიწყო რა უკვე. რა გავაკეთო? ხულიკი შევჭამო ახლა რო ზრდა არ აქონდეს სიგზე სიგანეში? ა რა სიტყვი თქვი? გოგო ძალიან გრძელია ბუები. ეხა რა სიტუაცია იცი? არ მინდა რომ გავაფუჭო ნახატი. და საფნა ნახატი გავა. მეშინია უღოდ მართლა. რომ ამას ხო ის არა აქვს. ეს ხო დამუშავებული არ არის და არ გავხიო. ადამიანს მიუტანო. ცოტა აქედან, ცოტა აქედან და ეხა წავუსვებ წებოს. ძვირფასად მივიდა ადგილამდე. მეორე მხარეს ანუშკის გარომო მე გავაკეთებ. გუშინ დასწველი არ გამოიცვალე. აუ მოიხსენი ახლა. ეხა ისი იმდენი ხანი ათამაშებს იმ ხულს სამართაზე და რომ ვახტება. ამით აქ მაგ ერთი მოწყობილობა რითიც ნიხოდმე თუ ვიბოლოვო. აი აი ისე. აზრზე არა ვარ ამას რა ქვია ხალხო. შეყედეთ, მაგრამ ამით იხსნება ესეთი რაღაცები იდეალურად. აი. ცოტა ეს სანამ ანუშკი მეორე დამირეკავს. წინაზე რო იყო, ხო იცი, გაზი არა ქონდა, წყალი არა ქონდა, ბედის უყოლ. არაფერი არ მოდის, ეხეც არა გვაქვს წყალი რა, აი სარეცხი ისეთია, რომ გარბის უკვე. ხო და ასკა ხო დავჭირდ, არა გოგო დამარები თავიო. ანა მეუბნება, ჩემის ჭირს. მაგრამ დავიმატეთ ახლა ოჭა. თუ შესაძლებლობა მაქვს და რა ქვია, ნების ყოფა ვცდილობ რომ არ შევჭავ. მე კიდე პასკა დავუჭირ. ფიშო ჭამე თუ ჭამ რა. ვინა თქვა არ გადაიჭინებო? აქეთაც და იქ არის. ხამას მე ესე სიმძიმეს დაუჭერ. ძვირფასად იქნება. მოდი ეს ჩავსუბარ, მე იქნება მეორე. მოვალ ანუშკი რა, ერთი წამით საქმე მაქვს, საქმეად გაიყვა. დღეს არის აუ რაღაცა ეწერა. ნონას მესიჯი და ვერ წავიკითხე. ა ბანკების ამბები. ზემწეს რო გავიგო. პასუხი კი არ მოუწერია ზოგს, რომ მოდიან თუ არა, რომ იმის მიხედვით ხო რესტორანი უნდა ვიპოვოთ რა და. გაგიგებ ნონა, გაგიგებ. მივწერე უფრო სწორად, მაგრამ იმედია რა ვიცი.
გადაიხე რა. დავიღუპები რომ გაიხე. აჰა. Всё, დაუსვეწებო. Да მოდივარ ან ანუშკი. დღეს არის ბარბარეს კრება და არ მივდივარ სპეციალურად. და ის გამო გეტყვით. მასწავლებელია შუაშია, მშობლების გამო. დააწერს ადამიანი რო. არ დაგირა ხო შემოსული? სუ 6-ნი და 7-ნი მივდივართ ხო? მე 7-ად რო ცოტა მეტნი ვიყოთ. დღეს ბარბარეს ხარი აღარც მიერ მოვდივარ. შენ მართლა საქმეები მაქვს ხვალინდელ და ზეგინდელ დღესთან დაკავშირებით ცოტა მოვაწესრი. კარგი. წადი მოშორდი. შენ გეძახიე ქალო, გაჩერთან არის მოსული. დამღალა ამ კატამგებს. წადი. რა ლამაზი ეს დამყალი. არასალია ხვლიკით ერთობა, გენაცვალი, არასალია ველი. შვილები უნდა აკითხე. შენ რო გინდა გაბა კითხი ამას. მიჭი. ხო, ხო, ხო. ქალო ხვლიკით თამაშობს ბავშვი, წადი. ჩანე ჯოუ პეტრო მოგიკუტა. აბე ხაცა ჩქარა. დებილი. ყველამ ხე დავაქროვარ? და ბავშვი დაგაჩაგრინებ, როგორ აფიქრო? ივრა გადაიჭიმა ძვირფასად. ცოტა კარგად შევსვათ კიდე. ხარ მოიშვი სანამ არ გავხე. აი, იდეალურად. აღარც ტოკავს საერთოდ ფათი. ესეც ეს. ზათ არის. წებუც წასულია. ნახატოს მზად არის. გაგამწარებ მეთქი გითხარი შენ. ოი, რაღაცები ელა გასახურავებია რა. ხა, ნუ თეთრი სახურა გაქვთ. აი, მე რა შევიცი. აი, შევიცი. ეხა წავედი ანასთან. საჭმელი თუ ვიცოდე რა უნდა გავაკეთო გიფიცების. აი, აზრზე არა ვარ. ხალო, ცოტა პატარა ხოლი კიდე გეჭირე შეიძლება. ну გამოვალ მე რამე მართლა დავდგავ რა მესაჭმას არ ვიცი რასო გრეჩი ხას რა უყოთ ჭამ შე ჭამ თუ უნდათ დავიდე ხელებ დავიბანო ასე ყავ შენ რა გაშრე აკა გამწარო მოვიდეთ ხამან დადი ჰე მე გამიჩენდნენ. დროზე მოშო. დაიმიდი. დებილი. ოჯახი რო უნდა და მიხედავდა იმ უნდოდეს მიხედავდა იმ ბალღებსა. დავიბანოთ ხელები და წავედი სანამ ხა ბნედას დამცემს. და წამოწეკით ხა. და წამოწეკით გაიხახო თქვენ. ცოტოლებს არ ამილაგებია, მაგრამ მეზობლებში ხომ მოსულ, სად მიდი ხო? მეზობლებში ხომ მოსულა ესა. გასულა. ცოტოლებს ამილაგებს გარეშე. წყალი მინდა რომ მოვიდეს. გავიხადო დამცხა, ძალიან დამცხა. მაგრად დამცხა. წყალი რომ მოვიდეს, როგორ გავიგებ მე? პრინციპში რა ერთად მოდის ჩემთანაც და ანასთანაც რომ მოვიდა, ის მოვა და იქაც. ხალათით გაყოდი აქ. აი გოგო რამდენი ქვები ყრია.
მზე არ მოგეკიდოს. აჰა. დანახვის ხატი, ქვები შემოუტანია, ფრთხილი ქვები, რომ მე არ ავკრიფო. აი, დაინახე უყურე. აი, მაინც ავკრეფო. ფრთხილი ქვები დაულია, მაინც მანა ნაკრეფავსო და ჯანი დაგეწოს. ეს რა წყვილობა? ეს რა არის? ის არის ეგეთი. კალახო, ეგა. კალახო, მა. რა პატარა, კალო და ყავის, რა ვიჭებთან ეს რა იმ ხელები არის და ეს მეც ამას. ყველაფერი ყავის. აი, კალო. ანუშკისთან ვიყავ ის, რომ წყლის ხმა გავიქე. ეს ანას ყვავილებს კალანხოეს. ისე ხვია და მეთქი ესეთი იყიდე ძალიან მაგარია თქო და მივასხი კიდეც უშოლე ყვავილებს. რაც მე ვიცინ ესე იგი, რაღაც ყვავილები აქვს და არც ერთი ყვავილი, არც ერთი ქოთან ძირს არ არის გახორეტილი. არა, ისა. ყვავილებს ვერ ვახარებო რა, ორა. რა ისო? ყველა მიფუჭდებაო, რატო გოგო ნახე როგორი წყალი, აი როგორ აუშვა ერთა ერთ. ხათო, და რატო ვერ ახარე ხოდა? რა ვიცი გოგო? თითქოს არც სოცხლები არიან, არც კუდრები არ შეხედეთ. აი ეს ყავილს, ბენხანია მინდა და რაღაც არისო, დაბლა ჩამოდისო, დაბლა კი არა, წეს თმაღლა უნდა ავიდეს ეს მეთქი და არა დიც მაღლა. ხალო მაღლა თავის თუ არა ვარ, რამეზე თვალ მიაყვდე და არა აიყვანე. მოწყენილიო, წაი ღესუო, უნდა ისახნა. აი, წყავ მით ერთი ბარაკის ხე ულამაზესი აქ პატარა მსგავსად. უნდა გადავაგდო. აი, მე რა დიდი ვეჩხუბე. და ბარაკის ხე დგა წყალში, ჭაობში. ხალო მე ვთქვი რა უნდა გადააგდო. გაუხრიტე იმს. არ მიყვარს დაბლა რო წყალს ვსაუბრ. რა ის კლება ხარდი ყო ზოგაბაკი შეფ. მე ვთქვი ეს ყველა ქოთას გაუხრიტე ჩქარა მეთქი. დაჯი გოგო მე ბარაკის ხე ჯერ ქვები უნდა, დრენაჟი უნდა, მიწა უნდა რა. აი მე. გაუსხალი ბარაკის ხე და ესე წამოვიღე. ეს მოუტეხე უფრო სწორად წყალში ჩავდებ მეთქი და გავაფესვიანებ და თლიანი ამომიღო და მომცა. აჰა, ოღონდ ვერ გაახარებო. და ლაპარაკო კაკ. აი ნახავე ხო, მოიცა ის მოვაცალო. ამებს ძალკე ჩავგავ. ეს მიყვარს კედელზე რომ ლამაზად თეთრ კედელზე წარმოიდგინეთ ეს რომ ლამაზად გავა. აბუეთ. აბა. ყავაც დავლიე, ხენი ურად, ამას შევიტანე ხარო. არ დაიტერას. აუ ერთი მოუტყო გუშინ და წამეღო შესაფუთი. მეთქი შევფუთავ და ისე იმას ვიზავდა და მოვიწყდა. არა უშო რა სხვა რამეს მოვიფიქრებ. თავარია გადაიჭიმა და უკვე ლამაზად დგას. იცით რამდენი სარეცხი მაქვს? აუარება. და ბაკი დგა დაახლოებით აი ესე. მაგრამ ეხლა ამ წყლის მოსვლას აზრი რა აქ ვერ ავხვდები. ოდნავ რომ დაწმინდავდეს არა, ამას გაუშვეთ უკვე. დასალევოთ არა, მაგრამ სახმარად გამოდიება. აბა ისე ხედავთ. ხავე შეუყრის არის. აილექება და გავრეცხავ მე და ეგ იქნება რა მორჩა. ეხლა შევყრის არეცხს. მოიცა ბავშვებო თქვენ. წყალი დაუცხეთ წილებს. ეგ ორი ყავა დავლიე წეს თუ უკვე კარგად უნდა ვიმუშაო. ესრეც ესრეც
ნახეთა ის ადამიანს და წყალი შეეტყობა კიდეც. ანას ვეძახი, ანა წყალი, გოგო წყალი, ჩქარა წყალი. ის როგორ ჩავდო ხა წყალში? ა მოიცა ესენი ხომ აქვს აქ ჩადებული. ამას მიუდგავი ფოთლებს. როდამ ჭიქაში არ მინდა რომ დაიო. სხვადასხვა ჩავდებ. რამე ისეც რომელსაც არ ვიყენებ, ამას ვიყენებ. ვიმას ჩავდგა. ეს არის იმის. რა ქვია? ნუ თელა იყო მაგაში. აი ეს. იყოს და გარეთვე დავდებ. წყალი რო არ არის, რა უნდა გააკეთო ადამიანმა? აი, საქმე ფიზიკურად ვერ აკეთებ. მარტო მტვერსაც როტი საქმე არ არის. თუ არ გამოწმინდა ის მტვერი არ აიღე, რა აზრი აქვს იმის? ტვერსას რუტობას რამდენიმე ფოთოს აქ ჩავაბრძანებ ამასთან ერთად. ვანახებ თუ არ გავახარებ. აი. აცეთი ის არ არის, დახურეტილი არ მიყვარს, წუნკლი რო გაზდის. აი მე რამდენი ვიცი, მე იმაზე ბორია გადაიზე, იცით ხო იცით ბორია გადაიქვენ. ყდებოდა ხა, ვერ მიყვებოდა თვითონვე ხეოდა სიცი. თუ ტიყოში მყავდა გოგო, ხო იცი შენ? მომიკოდა ორ წინაზე ოდ. ბაზრობაზე ვიყავიოდი, დავინახეოდი ქალსეჭირო დიდა. მე არასოდეს. მე აი პატარა რო ვიყავი, იქიდან ვიცი რომ ბორია გადაიყო. ხო გინახი იცით აი ეს მკითხაობის ის რო არის, ქაღალდი რომ დამოიყოს თუ ტიყოში, მაგრამ დავინახეო რომ ქალი იდგა, ხელში თუ ტიყოში ვიჭირავსო და მე გიყიდებ და ფასს ვკითხავ და მკითხეო რა გიხსენ 5 ლარიო. ამოვიღე 5 ლარიო და მივეცე და ხა ვეუბნები რომ ხუთიც მომეცია, მე ჩავსო. ამოიღო ამ თუთიყურშმა ქაღალდი მიაწოდა. რა გიკითხავთ, კი გვაიცით ხო? რომანტიკული ურთიერთობი მიაქციეთ ყურადღება. ეს მითხე ველოდე, მე თუთიყურს ველოდე, დამიხარია ხუთი ლარი, აფათო ყიგულო ბავშვს გავახარებოთ. ესე იგი ვიხეოდი სიცილისაგან და ეს ის მეორე ცალკე. ეს რო ესევე ჩავდო, იქნებ გამოიტანოს, არა? აი, გამომშრალია. ყვავილი არის გამოშრალ გამოფიტული. ეს ნუ მოვაცხლო. ყველაფერი რა ჩავდო, რომ რაღაცა შავსი არ არის, უარი ხეი როს არ არსებობს. ეს საიდან რა ჩავდო? ამასაც ჩავდებ. ხო და მე მოდიოდიო და მეშლებოდა ჩემ თავზე ნერვებიო, რომ ეს რა დავემართა გოგო? ჩემ ფული უკან აღარ მომწოვ. რას მოგწევთ? გამო ვთქვათ, ტელიბორია გადაიგ გუკითხავია და რომანტიკული ურთიერთობები უთქვი, რა უნდა მოეცა? მაგრად ვიცი მე. თვითონ უარესაც ვერ მიყვებოდა, ისე კვდებოდა სიცივი. აჰა, ესეც გადასაწმენია. მწყალი არ უნდა ეხლა ეს უშველი, ის არ უშველი, სწავედი. მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. ეხლა გავიქეცი. სარიცხე ყველა ფერზე გავიქეცი, მოკლედ გავიქეცი. აბა ჰე, დროებით.